ტყეების გარეშე სიცოცხლე წარმოუდგენელი. მიწა, წყალი, ჰაერი, კლიმატი და უსაფრთხო გარემოში ცხოვრება სწორედ ტყეებზეა დამოკიდებული. თუმცა სოციალური პირობები ხშირად მათი გაჩეხვისკენ გვიბიძგებს. კატასტროფის თავიდან ასარიდებლად მეტყევეები და რეინჯერები არსებობენ. ისინი ქვეყნის მთავარ ბუნებრივ რესურსებს ექსტრემალურ პირობებში იცავენ. ეს რთული გზა, მაგრამ გამორჩეული ადამიანები მას შეგნებულად ირჩევენ. დავიცვათ ჩვენი მომავალი მეტყევეებთან ერთად.